ამ პატარა ქოხში, რომელიც ავჭალაში მდებარეობს, 6 ადამიანი ცხოვრობს. 10 კვადრატულ მეტრში უწყლოდ, უშუქოდ და უგაზოდ ლომიშვილების ოჯახი გადარჩენისთვის იბრძვის. აქ ვცხოვრობთ ჩვენ 7 სული ოჯახი, 5 ბავშვი და 2 ჩვენ მე და ჩემი ქმარი. ბავშვი მეხუთე, რომელიც ამყავს უფროსი. აქ არჩება ის დროებით ბიძამისთან ამყავს. იმიტომ რომ ეს ისი ვიწროა და ვერანაირად ვერ დავატევდი. სოციალურად დაუცველი ოჯახი ერთითვის წინ ქოხში იმის გამო გადმოვიდა, რომ ქირის ფულს ვეღარ იხდიდნენ. მიწა ახლობელმა დროებით დაუთმო. ფიცრულს კი წინანაწილი საკუთარი ხელით მოაშენეს. ამ ქოხში ყველაზე მეტად წვიმის და ზამთრის დადგომის ეშინიათ. წვიმის დროს პარკებს ვაფარებ საბნის მაგივრად ბავშვებს, დენი არ აგვაქვს, წყალი არ აგვაქვს, ხო ხედავთ თქვენ პირობებს. ეს არის სიფრიფანა ჟეშტებით შემოღობილი, რომელიც რო თოვლი რო მოვა, ამას აშკარად დაანგრევს. არ არის მყარად, არის ჭიგოებით გაკეთებული ესა. აი ხაც რო ის არის ქარი, შეიძლება დაშალოს კიდე, მაგრამ ქარი, მაგარი ძლიერი ქარის დროს იმას ხდის. ჭერს. ოჯახს წინასწარ აქვს აღებული 3 წლის სოციალური დახმარება, ამიტომ დღეს მათი თვიური შემოსავალი მხოლოდ მრავალშვილიანობის 100-ლარიანი დახმარება. ოჯახის უფროსი 49 წლის როლანდ ლომიშვილი უმუშევარია. ცოტა ხნის წინ კი გულის ინფარქტი გადაიტანა. დიასახლისი 33 წლის ლია სოზაშვილი მეორე ჯგუფის ინვალიდია. მას თვალის სიმსივნე აქვს. ასევე თვალის პრობლემა აქვს ოჯახის ყველაზე უმცროს წევრს, 5 წლის ზურას. ამ პატარა საწოლში რომანს, გიორგის, ქეთევანს და ზურაბს ერთად ძინავთ, თუმცა აქ პრობლემას არა მხოლოდ სივიწროვე, ხშირად საკვებიც წარმოადგენს. ოჯახის წევრები მაყურებლებთან თხოვნებს გვაბარებენ. მე მინდა რომ კომპიუტერი. ჩემი ნატურა არის, მე მინდა რომ მქონდეს ველოსიპედი. ჩემ დასუნდა ბარბის სახლი. ხალხს ავთხოვთ, ამეხმარონ ვინმე კეთილმა ადამიანმა, შევიდნენ ამ ჩემი შვილების გაჭირვებაში, მდგომარეობაში და უნდა რომ ჩემი 5 შვილი ერთად იყოს რა, მას ვუთხრა. მიშულების ოჯახს ყველაზე მეტად სახლი სჭირდებათ, სადაც ყველა ერთად იცხოვრებს. დახმარებას ელიან და იმედი აქვთ, რომ ცივ ზამთარს თბილ სახლში გაატარებენ.